Yemenis დედაქალაქში კი არეულობები გრძელდება ანტისამთავრობო მიტინგის მონაწილეებს ამჯერად ხელისუფლების მომხრეები დაუპირისპირდნენ. ვითარება იმდენად გამწვავდა, რომ სამართალ დამცავების ჩარევა გახდა საჭირო, თუმცა პოლიციამ დაპირისპირებული მხარეების გაშველება ვერ მოახერხა. Ანტისამთავრობო აქციის მონაწილეები ნასანას უნივერსიტეტის წინ შეიკრიბნენ. ისინი პრეზიდენტ ალი აბდულა სალიჰის გადადგომას ითხოვენ, რომელიც ალ-ქაიდასთან ბრძოლაში შეერთებული შტატების ერთ-ერთი ახლო მოკავშირეა. Салехи იემენის სათავეში უკვე 30 წელია იმყოფება. Გარდა ამისა, ანტისამთავრობო მიტინგის პარალელურად იმავე ადგილას სალეჰის მომხრეები შეიკრიბნენ. Გავრცელებული ინფორმაციით, დაპირისპირების შედეგად ერთი სტუდენტი დაშავდა, რამდენიმე ასეული სტუდენტი კი პოლიციამ უნივერსიტეტის ტერიტორიაზე ჩაკეტა და მათ ანტისახელისუფლებო დემონსტრაციებთან შეერთების უფლება არმისა. Ახალგაზრდებმა პოლიციის მიმართულებით ქვებისა და მძიმე საგნების როლა დაიწყეს. იემენში მიმდინარე აქციები სულ უფრო მცირდება, რამდენიმე კვირის წინ პრეზიდენტის გადადგომის მოთხოვნით სანას ცენტრალურ მოედანზე ათასობით ადამიანი შეიკრიბა, თუმცა მომდევნო დღეებში გამართულ აქციებს შედარებით სპონტანური ხასიათი ჰქონდა.